2021 წელს ჩინეთის ელექტრომანქანების ბაზრის ლიდერებად კვლავ ტესლა და ბაიდი დარჩნენ. თუმცა გასულ წელს მათ ახალი კონკურენტიც გამოუჩნდა, ნიო. თავარი მიზეზი კი რის გამოც ელექტრომანქანებმა აქტუალობა და პოპულარობა არც შარშან დაკარგა, ეკონომიურობა და ეკომეგობრულობა. შესაბამისად, გასული წლის ყველაზე გაყიდვადი მოდელი ჰონგუენ მინი აღმოჩნდა, 2021-ში მოდელის გაყიდვები სამჯერ გაიზარდა და 395.451 ერთეული შეადგინა. რაც შეეხება ჩინეთში 2021 წლის ბესტსელერი ელექტრომანქანების სიას, ის ასე გამოიყურება. Hongwen Mini, Qini, Model Y, Model 3, Hani, Songi, Liwani, EQ, Benben EV, Aeon SE, Ora Black Keti, P7, Tengi, Ora Good Keti, Ninja V. საგულისხმო რომ ტოპ 10-ში ბაიდის სამი მოდელი მოხვდა. აქედან ბაიდ კიუინის სედანმა 197.227 ერთეული გაყიდა, რითაც ტესლას ყველა მოდელს გადააჭარბა. მას მოყვება ტესლას მოდელ Y, რომელიც მართალია ექსპლუატაციაში შარშან ჩაეშვა, თუმცა ამის მიუხედავად მაინც მოდელის 179.853 ერთეულის რეალიზაცია მოხდა. შემდეგია ტესლას მოდელ 3, რომლის 150.890 ერთეულიც გაიყიდა, რაც 2020 წელს თან შედარებით თითქმის 10%-ით მეტია. ლი ავტოს ჰიბრიდული ლივანიც მოხვდა ბესტსელერი ელექტრომანქანების ათეულში, ხოლო X-Peng-ის P7 სედანი ტოპ 15-ში. ბაზარზე შედარებით ახალბედა დაბალფასიან სრულად ელექტრო ჯიპმა ნიჟამ ვიმ სიაში მე-15 პოზიცია დაიკავა, რითაც რეიტინგში ნიოს სამი ბევრად უფრო ძვირადღირებული მოდელი კიდევ უფრო დაბლა დასწია. ეკონომისტები ვარაუდობენ, რომ ელექტრომობილების ჩინურ ბაზარზე კონკურენცია წელს კიდევ უფრო მეტად გაღრმავდება. თებერვლიდან Huawei 8O-M5-ს ექსპლუატაციაში შეუშვებს, ხოლო ნიო წლის ბოლოს ორი სედანის გამოშვებას აანონსებს. ჩინურ ავტომწარმოებელთა ასოციაციის მონაცემებით საერთო ჯამში ჩინეთში გასულ წელს თითქმის 3 მილიონი ახალი მსუბუქი ავტომობილი გაიყიდა. ეს კოეფიციენტი კი უახლოვდება მიზანს, რომ 2025 წლისთვის ახალი ელექტრომანქანები მთლიანობაში გაყიდული ავტომობილების სულ მცირე 20%-ს შეადგენდეს.